რამაზ ნიკოლაიშვილმა თანამდებობა დატოვა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა. თანამდებობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიზნით პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. განცხადებაში არ არის დაკონკრეტებული თუ სად იყრის კენჩ ნიკოლაიშვილი, თუმცა არსებული ინფორმაციით ნიკოლაიშვილი ნაციონალური მოძრაობიდან გურიის ერთ-ერთი რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. აქვე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ თანამდებობიდან წასვლამდე გურიაში რამაზ ნიკოლაიშვილის საარჩევნო ბანერები გამოჩნდა. ბახმაროში უღანეთ კი გითხარი გახსნილია ჩვენ და საარჩევნო შტაბთან გუშინ მოიტანეს ეგ ბანერი. აჰა. და ვის შეუთანხმდა რომ ბანერი უნდა დაეთოს? ეს უნდა შეთანხმდა ჩვენ ვინც სტანდარტზე ვინც აუ, ხო ის უბრალოდ უნდა შეუთანხმდებოდეს.